დღეიდან გორში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების რეაბილიტაცია აბილიტაციის პროგრამაში ჩართვის ასაკი გაიზარდა. მომსახურებას 0-დან 18 წლამდე ბენეფიციარები უფასოდ მიიღებენ. როგორც საზოგადოება ბილიქში ამბობენ, პროგრამის მიზანი ბავშვისა და ოჯახის გაძლიერება, ბავშვის ფიზიკური და ინტელექტუალური ფუნქციური პოტენციალის მაქსიმალური რეალიზება, ზოგადი ჯანმრთელობის, ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებისა და ინკლუზიური განვითარების პროცესის ხელშეწყობა. ღონისძიებას ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად ჯანდაცვის სამინისტროდან მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ, რომლებმაც მსგავსი ტიპის წამოწყების მხარდაჭერის მზაობა გამოთქვეს, რადგან განაცხადეს, რომ სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებზე ზრუნვა მათთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხია. ჩვენ გავხსენით რეაბილიტაცია აბილიტაციის პროგრამა, რომელიც, ასე ვთქვათ, მოემსახურება შიდა ქართლში მცხოვრებ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბენეფიციარებს 6-დან 18 წლამდე ასაკის. ამ პროგრამის ძირითადი მიზანი არის, რომ ხელი შეუწყოთ შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბენეფიციარების ინტეგრირებას სოციუმში და საზოგადოებაში. თვითონ პროგრამის მიზანი გამომდინარეობს იქიდან, რომ სხვადასხვა დიაგნოზებს აქვს კონკრეტული შეფერხებები, როგორიც არის ფიზიკური შეფერხება, მეტყველების შეფერხება და სხვადასხვა სფეროში, ასე ვთქვათ, კონკრეტული უნარის შეფერხება. და ზუსტად ამ პროგრამის მიზანი არის გავაძლიეროთ მშობლები იმ ხრივ, რომ მათ უკეთესად და უფრო ეფექტურად შეძლონ საკუთარ შვილებზე ზრუნვა სპეციალისტის დახმარებით, იმიტომ რომ არსებობს რაღაცა საკითხი, რასაც მშობელი დამოუკიდებლად ვერ აკვირებს. ვფიქრობ, ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია მათი დამოუკიდებელი ცხოვრების მომზადებისათვის, ასევე მათი ოჯახების გაძლიერებისათვის და ჩვენ და ჩვენი გუნდი მაქსიმალურად გააკეთებს ყველაფერს, რომ ხელი შეუწყოთ მათი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ნამდვილად, იმიტომ რომ გაიხსნა ახალი რეაბილიტაციის ცენტრი. სამინისტროსთვის მნიშვნელოვანია გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის და რაც ხელშეუწყობს გორში მცხოვრებ ბავშვებს მიიღონ ის სერვისი, რაც მათ ჭირდებათ. ეს სერვისი გულისხმობს ბავშვის სოციალური ინკლუზიის განვითარებას, ასევე ბავშვისა და ოჯახის მხარდაჭერას და მორგებული არის კონკრეტულად ბავშვის საჭიროებებზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სერვისების განვითარება და გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის ზრდა. სამინისტრო, რა თქმა უნდა, მხარს დაუჭერს და მხარს უჭერს ორგანიზაცია ბილიკის მიერ ყველა იმ სოციალური სერვისის განხორციელებას, რომელსაც ეხლაც ახორციელებენ სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში. არასამთავრობო ორგანიზაცია ადრა საქართველო აგრძელებს პროექტს, რომელიც მიზნად ისახავს ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების ხარდაჭერა, რა კუთხით, ეს არის ინფრასტრუქტურული კუთხე და ასევე საგამაცდო. ანუ მთავარი მიზანი არის შემდეგი, რომ დავეხმაროთ ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რათა მიაწოდონ უფრო უკეთესი სერვისი ბენეფიციარებს. და ამ პროგრამის ფარგლებში დღეს გაიხსნა ანდრეული განვითარების ცენტრში რეაბილიტაცია აბილიტაციის ცენტრი გორში, ასევე ჩვენ გვაგეგმებს სხვა რეგიონებში გაქვთ ანალოგიური ცენტრები და გავაგრძელოთ ხარდაჭერა აი ამ კუთხით. 4 წელია ბავშვთა და მოზარდთა განვითარების ცენტრი დააფუძნა საზოგადოება ბილიკმა. ამ ცენტრის ძირითადი მიზანია მოვემსახუროთ და დავეხმაროთ ბავშვებს გარკვეული განვითარების პრობლემების მქონე ბავშვებს. ადრეული განვითარების კომპონენტით დავიწყეთ და დღეს ხსნით რეაბილიტაცია აბილიტაციის პროგრამას. ძალიან მიხარია, რომ დღეს გახორციელდა ის პროექტი, რომელსაც სერიოზული მხარდაჭერა აქვს როგორც მერიდან, ასევე საკრებულოდან და შენობა, რომელიც ერთ-ერთი უსახური შენობა იყო, დღეს შემოვედი განათებული და ყველაზე მთავარია, რომ აქ უნდა მოხდეს იმ ახალგაზრდების, იმ ბავშვების აბილიტაცია და რეაბილიტაცია, რომელთაც მართლა სჭირდებათ. დღეს ჩვენს მუნიციპალიტეტში არის ეს საჭიროება.